ისრაელ ჩინოვნიკებს, მერე ის ახაც წავიდა. შეხო პირადად დოლარი წავიდა. ის ბანკებთან შედარებით რა არის? ეს მიზერია. ეს და ეს და ფონის რეკლამა გაუშვეს ახლა. არა, ჯერ ჯეპოში და არა, ფაქტია, რა თქმა უნდა, დამეთანხმები. მოიცა ახლა რეკლამა გაუშვეს, ძილს ხალხმა რეკლამა მოიტანა და უცხოებს უნდა გაუშვეს და დისკუსიას განაგზობთ რამდენიმე წუთის შემდეგ დაგვეულოთ. რამდენი წუთიანია რა? ამოსავით მოგესალმებით, მოგესალმებით. ხმაური და კამათი გზელდებოდა. საკმაოდ საინტერესო რეკლამის დროსაც. გარკვეულ პროგრამა ბარიერს და თემურ მურღულიას მიმართავ, ბატონ თემურ. თქვენ წარმოადგენთ დემოკრატიის განვითარების ფონდს, ნინო ბურჯანაძის ფონდს, რომ ეძახიან ხოლმე ხალხში. და დღეს გავრცელდა განცხადება ქალბატონ ნინო ბურჯანაძის, რომ თავალიტო ბაზარზე განვითარებულმა პროცესმა შესაძლოა მოქალაქეების უმრავლესობა ეკონომიკური და სოციალური კატასტროფის წინაშე დააყენოს. რა ფიქრობთ, ასეთი მძიმე შეფასება საიდან და რამდენად ახლოა რეალობას? მძიმე შეფასება ეს არის სისტემური შეფასება იმ სიტუაციის, რომელიც ხდება დღეს საქართველოში. ჩემი აზრით, ჩვენ არ უნდა განვიხილოთ ის სიტუაცია, რაც არის საჭოძი თქვა აქ, რომ ეს რამდენიმე დღე ამოვლენებამდე და რამდენიმე დღე მას შემდეგ. ქვეყანაში სისტემურად არის პრობლემა გადაწყვეტილების მიღების. სისტემურად ხდება გადაწყვეტილების მიღება ისეთ რეჟიმში, როცა არის გამოწვევა და უეცარი პასუხი. ჩვენი ამოცანა არის გავანახოთ საზოგადოებას და დღეს გავწმენდით ზუსტად ამაზე ელაპარაკა, რომ ეს გადაწყვეტილებები სისტემურად არის არასწორი. მარტივად ვიტყვი, მაგალითად რუსულია ეს, მაგრამ ძალიან ცნობილი გამოთქმა არის. ხატელი გაკუჩე, პაუჩილას გაფშიგდა. შეიძლება მეტის რომ ეკუთვნის ხომ ფორსტერ. ეს პრობლემა მოსახლეობას უმეტესად ალბათ აინტერესებს და მაინც იხეირა ამაზე ვინმე თუ არ იხეირა. ეს არის ორ კომპონენტიანი პრობლემა. ეს ერთი კითხვა, მეორეა ჩვენ ჯიბებზე როგორ აისახა და როგორ აისახება ეს ყველაფერი. და ამიტომ ეს კომპლექსური პრობლემა არის, უბრალოდ ამიტომ ბევრჯერ გავიმეორე სიტყვა სისტემური, მაგრამ ეს ასე არის. ეს არის ორ კომპონენტიანი პრობლემა. პირველი როდესაც სახელმწიფომ გადაწყვიტა, სახელმწიფო სამუდა არა ეროვნულ ბანკს, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი აღარ წყვეტავს უკვე სახელმწიფოში დამოუკიდებლად მონეტარულ პოლიტიკას. სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ შეეცვალა კურსი რაღაც მიზეზების გამო. ეს მოხდა აბსოლუტურად მომენტალური გადაწყვეტილების მიღმა. მიუხედავად იმისა, ბატონო მერამმა რაც დანა, რომ ამას ჰქონდა წინ მოხდა ტრენდი, ეს ტრენდი ორ შაბათამდე შეიძლება და მისულიყო და ის 31 მილიონი, რომელზეც ბატონო მერამმა დანა, რომ იყო იმ დღეს მოთხოვნა, არ იყო ისეთი მნიშვნელოვანი ზარალი ეროვნული ბანკის სავალუტო რესურსებისთვის და რეზერვებისთვის, როგორი ზარალის განცადა იმ დღეს მოსახლეობამ. იმ ორ დღეს, როდესაც არავინ არ უთხრა, რომ ეს სიტუაცია დასტაბილიზირდება, რომ ეროვნულ ბანკს გააჩნია საკმარისი რესურსები იმისთვის, რომ სიტუაცია დაიკავოს. შემდეგ უკვე, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა, რაღაც ნაწილმა, რომელსაც მე არ შემიძლია ამ თავს თქვა ვინ არის, მაგრამ რაღაც ნაწილმა მიხვდა, რომ ამის გამოყენება შეიძლება უკვე სათავისოდ და ესეც იქნება განხორციელებული. როგორ გამოიყენა სათავისოდ? შეიძლება რა ტექნოლოგია უცხოდვით. ტექნოლოგია არის ძალიან მარტივი, როდესაც შენ იცი მომავალი ტრენდი, შენ ხარ მეფე. ინფორმაცია არის ფული. მათ მიჩიცოდა, რომ ეს ტრენდი შედგებოდა, მათ ჩადეს სწორად ინვესტიცია და მიიღეს კიდევაც სარგებელი და ბატონო მონოძარმა რა თქვა, მე მგონი ეს არის აპოთეოზი. 98 წელი მე მინდა გავა. ერთმა დაკარგა, მეორე მიპოვა. 98 წელი მე მგონი. ბატონო დარ. მინდა დავიჯერო, რომ ხელისუფლებამ დაგეგმა და განახორციელა ეს გონიურულად და ნუ ეხლა სიმართლე რომ ვთქვა, ქვეყანა არ დანგრეულა ამით, ხო? იყო პანიკა რამდენიმე დღეანი, ნუ ხალხს ნერვებად დაუჭდა და გარკვეულ თანხად, მაგრამ ნუ აი ეკონომიკა დგას, ლარი ხო ახლა არ ჩავარდნილა სადღაც, 15 პუნქტიანი რყევა იყო და ნუ რატომაც არა, ალბათ ასეთვიან ხელისუფლებაში რას. და რატო 15 და არა 20 პუნქტიანი, დავიწყოთ ამით, იმიტომ რომ 45-დან 65-მდე ალბათ 20 პუნქტია, რაც პროცენტულად არ შეიძლება პატარა მაჩვენებელი. მეორეც არაერთხელ ყოფილა საუბარი ექსპერტების მხრიდან, ძალიან შეიძლება ბატონო ლაძე საუბრობდა ხოლმე ამაზე, რომ დევალვაცია თუ გარდაუვალი იყო, ეს უნდა ყოფილიყო გაკეთებული თანდათანობით და თანდათან. ნარნარად ბატონო ლაძე სულამ სიტყვას ხვალ. თანდათან ნარნარად გარკვეული ფსიქოლოგიური ბარიერები არა, პირველ ყოვლისა ეს არის ეკონომიკა არ არის მეცნიერება ფულის შესახებ. ეკონომიკა არის მეცნიერება ხალხის შესახებ, ხალხის ცხოვრების შესახებ და არ შეიძლება ექსპერიმენტები ატარო ხალხზე. აი ის რომ პარასკევს აღამოს აძგეთქვიან რა ხდება და კურს დაინახავ მეორე დილით ლარი და 70-ია, ნუ ნორმალური ადამიანი, რომელსაც ინფორმაცია არ გააჩნია არანაირი, მისი რეაქცია არის ასეთი: მოვასწრო, სანამ ორი ლარი გახდება, გავიქცე, გადავახორდაო.
და გადავახურდა უარა ლარიდა 70-ად, არამედ ლარიდა 59-ად. ეს არის მთავარი პრობლემა. რომის მარჟა ეს 20-თეთრიანი მარჟა იყო ხშირ შემთხვევაში. და თანაც დოლარის კითხვა ვისაც უნდა და მასე ძალიან უჭირდა, იმიტომ რომ პრაქტიკულად როგორც სავალუტო ჯიხურები, ისევე ბანკები მუშაობდნენ თალკაში, ანუ მხოლოდ ყიდულობდნენ ვალუტას ძალიან დაბალხაზე, შედარებით დაბალხაზე. აქედან გამომდინარე, ეხლა კი ეკონომიკა არ დაინგრა და თავისთავად წადი ამ ხევასაც გაუძლებს, იმიტომ რომ ყოფილა სიტუაციები, ბატონმა ნოდარმა ძანაუცა ხევა გაცილებით მაღალი იყო და ეკონომიკამ გაუძლო, მაგრამ ლარი კარგავს მთავართ, ეს არის ნდობა. ხალხს აქამდე დეპოზიტები ჰქონდა განთავსებული ავად კარგად ლარებში. ეხლა ადამიანი, რომელმაც აღარ იცის ხვალ რა ხასიათზე დადგება ჩვენი ხელისუფალი, ეროვნული ბანკის ხელმძღვანელებზე ვისაუბროთ, ეხლა ცოტაზე ვიცურავ წავიდეთ. მათი განწყობა არის ასეთი, რომ ეხლა რა ვქნა, კიდევ ლარში შევინახო, თუ ჯობია ლარიდა 65-ად გადავახურდაო და დოლარში შევინახო ისევ, ანუ ჩვენი ეკონომიკის დოლარიზაციის კოეფიციენტი კიდევ უფრო გაიზრდება. ლარი დაკარგავს იმასაც, აქამდე ჰქონდა. ფულს აქვს სამი ფუნქცია, აქედან თუ ჯვარის წერია, მაგრამ შესაძლებელია მივიდეთ იქამდე, რომ ლარმა დაკარგოს დაგროვების ფუნქცია, ინვესტირების ფუნქცია და ასე შემდეგ. ანუ აი ეს არის მთავარი პრობლემა და არა ის რომ ეხლა 20-თეთრიანი მარჟა არის და რა. ალეკო მაპატია და ხაში დევანდურში გადაცემაში ერთხელ ხელისუფლების წარმომადგენლები და ერთხელ შენგან. რადგან ესეთი გაიჟღერა, მე აუცილებლად მინდა საზოგადოების პატარა განმარტება გავაკეთო რა თუ შეიძლება. ერთხელ ხა თქო. აი სისკარიშვილი მოხდა თუ არ შეები, ოდნავ შესუსტებაო. ეს არ არის ოდნავ შესუსტება. აქ ზოგადად ეკონომისტები ზივარ და ჩემს გარდა. Ne ridebat kometa shoda 20%-ze metin qisieri tasema ez ari valuto krahi krahi ras nishnos amisakno sazugobilos archirdeba da kide erti sherinatkhovia panika iko randomine dgiani da morcha arari eses beshimul dges vlado marsena ne khazi unda gausvamas arari dges no sheleba ak opma zugiesma vinme esma maitsitsi ra ikneba qualze კითხეთ ნებისმიერ, ვიგით ბიზნესმენ და ადამიანს. სულ ყველა კითხულობს. ხმალე კიდე იქნება, ზედ კიდე იქნება ანალოგიური? ფანიკა ისეთი რაღაცა, ესე მალე არიხსნება. ანუ თქვენ რომ გონიათ, რომ ეს რამდენიმე დღიანი იყო და დღეს დამთავრდა უკვე, არ არის საზოგადოებაში. აი პირიქით არის. რომ ეს ერთხელ მოხდა და კიდე როდის მოხდება? გამიგეთ, ეს მალე არ გაივლის. წლები დასჭირდა ჩვენ რომ კუპონის მერე სულ ყოფილი, მაქსიმალურად სულ ყოფილი სულაცი. მაქსიმალური ნდობა გაჩენილი იყო ჩვენი ეროვნული ვალუტისადმი. იმიტომ რომ ეს არ ხდება ევროში და ურზეში. ნდობის დაკარგვა ერთ წამში ხდება. აღდგენას უნდა დიდი პერიოდი და ნურავის ნუ ეგონება, როგორც ხოში ნუ მოვიწყოთ ასო, ეს პანიკა იყო ორდღიანი და დღეს პანიკა აღარ არის. ჩემი უფროსი ვაჟი რამდენი თვითმფრინავის ფლოტს დაიგებს, აი რუსები მოფრინავენ ბომბავენო, 4 წლისაც არ არის. გამახსენდა ბატონო და თქვენაც ამბობთ. ამაზე ვისაუბროთ სხვათა შორის, ალბათ ბევრს ინტრიგა ეცინან საერთოდ დარგაცინა ვიდენ. სამშენებლო ბიზნესი სერიოზულად მაქვს პრობლემები, ნამდვილად პრობლემები, ამაზე ვისაუბროთ. ხალბატონაცია, თქვენთვის ამდენად დამაჯერებელი იყო ხელისუფლების არგუმენტები, რომ ეს ყველაფერი იყო ლარისთვის საჭირო, ეს იყო ქვეყნისთვის საჭირო, ექსპორტის ხელშეწყობისთვის საჭირო და ასე შემდეგ. დაიჯერეთ ეს არგუმენტები, როგორც წესი, აქ ამჯერად აქ დამაჯერებელი იყო ხელისუფლების მხრიდან და მითუმეტეს აქ პროგნოზებია მაგათ დამაჯერებელი. იმას გავთვალისწინებ, რომ ასე უცებ ვითარდება მოვლენები. ხა, რაც შეეხება აქ დაბაში ითქვა, რომ ყველანი ვართ ეკონომისტები, მე არ ვარ ეკონომისტი, მე ვარ ჟურნალისტი, რომელიც მუშაობ უბრალოდ ეკონომიკის საკითხებზე და აქედან გამომდინარე, მე უფრო მევალება შევხედო იმ პროცესებს გარედან, რაც ხდება. არც ხელისუფლების პოზიცია დამაჯერებელი და არც ქაოსია თავის ადგილზე დამდგარი ამ დღეს ამ საღამომდე, რაც აი ამას მოყვა. ნახოთ. კარგი, ქაოსი რას გულისხმობს? ქაოსი იყო გუშინ საშინელი.
იყო, აი შევდიოდით მაღაზიაში, იყიდეთ იყო პროდუქტი, მაგრამ არ ყიდით, არ ვიცით რა. რაფასი დავადო არ ვიცით. რაფასი დავადო არ ვიცით. იცით რა, გვაქვს, მაგრამ ხვალდილისთვის შემოიარეთ. ესეთი რაღაცა არ შეიძლება და არც ფიქრობ რა იყოს.